მოგესალმებით მეგობრებო. Ეხლა გაჩვენებთ, როგორ შეიძლება მივაბათ WhatsApp-ზე მეორე ნომერი. ანუ ერთ აპლიკაციაში რომ ვისარგებლოთ ორი ტელეფონის ნომრით. ამისათვის ვაკეთებთ შემდეგს. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. შევდივართ WhatsApp-ში და მაღლა მარჯვენა მხარეს სამ წერტილზე ვაწყაპებთ, ანუ другие параметры. Выбрано. Настройки. შემდეგ გვინდა настройки. Настройки. Конфиденциальность, заблокировать контакты. Аккаунт, уведомления безопасности. Изменение. Кнопка переключения или добавления аккаунта. შემდეგ переключение или добавление аккаунта, ანუ გადართვა ან დამატება აკაუნტის. შევდივართ აქ. და შემდეგ დაბლა add account დავაწვევით ამას. Принять и продолжить. შემდეგ დავეთანხმებით პირობებს და გაგრძელებას ვაწვევით. Клавиатура появилась. Открыта клавиатура. შემდეგ აქ ვწერთ ჩვენს ნომერს. 2, 5, 5, 6, 9, 8, 2, 2, 5, 4, 4, 1, 1, 5, 5, 5, 4, 4. შემდეგ ვაწვევით გაგრძელებას. Далее. Кнопка. Клавиатура скрыта. Соединение. Соединение. Это верный номер. Изменить. Кнопка. შემდეგ აქ დავეთანხმებით, თუ ნამდვილად ჩვენი ნომერია. Другие параметры. Чтобы автоматически подтвердить пропущен. Разрешите. Разрешите. Узнайте подробнее о том, разрешение на подтверждение номера. Ссылка. Продолжить. Кнопка. Разрешение на подтверждение номера. Продолжить. შემდეგ აქ დავეთანხმებით, რომ ანუ დაგვიდასტუროს ერთჯერადი კოდით WhatsApp-მა. Входящие вызовы. Плюс 1 6 3 1 2 3 7. აგერ დაგვიდასტურა ნომერი ზარის შემოსვლით. ანუ ფოტოს აღარ დავაყენებ, მე შემდეგ დავაყენებ. აქ ჩავწერ ჩემს სახელს. შემდეგ გაგრძელებას დავაწვევი. ანუ დალე. ამას გამოვტოვებთ. ანუ ელექტრონული პოსტა დაამატეთო. და აგერ გადავერთეთ უკვე ანუ ახალ აკაუნტზე. სულ ეს იყო. მადლობა ყურადღებისთვის. ფოთ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი.